ადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარების მოთხოვნის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა ახლა უკვე თბილისის მერის გადადგომას და დედაქალაქის მერის ხელახალ არჩევნებს ითხოვს. 20-30 შეკითხვებს საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე სევდია უგრეხელიძე და საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან ჯაბა ჯიშკარიანი უპასუხებენ. საღამომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო სევდია, დღეს საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის წევრებმა, როგორც უკვე ვთქვით, თბილისის მერის გადადგომა და ადამდელი არჩევნები მოითხოვეთ. რატომ ფიქრობთ თქვით, რომ შექმნილ სიტუაციაში ადამდელი არჩევნები არის ერთადერთი გამოსავალი? ჩვენ შეგვიძლია ამ საკითხზე საუბარი დავიწყოთ ბოლოდან, ანუ იმ პრობლემებიდან, რაც მოსახლეობას გააჩნია და მოუგვარებელია და საშინელ მდგომარეობაში არის ამ წუთისთვის ქალაქი. ყველა ხედავს, რომ ქალაქი არის გადათხრილი, გაუკეთებელი, არიგება ასფალტი. კონკრეტულად ჩემს ქუჩაზე ორი თვეა ჩაიდო მილები, არის უზარმაზარი. რომელია თქვენი ქუჩა? არაყიშვილის ქუჩა მაგალითად და იმტრევა მანქანები. ასე არის ყველგან, მარტო ჩემ ქუჩაზე კი არა, თუ მარტო ჩემ ნე და მარტო ჩემი იყოს. ამავე და ეს რა თქმა უნდა ამძიმებს საცობების მდგომარეობას, ადამიანების დრო იკარგება, ნერვები იკარგება და ასე შემდეგ. გარდა ამისა ჩვენ გამუდმებით ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. ამიტომ იყო კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის მიმართ გამუდმებით ჰქონდა პრეტენზიები, ბოლოს აღმოჩნდა, რომ ის წავიდა სამსახურიდან საკუთარი განცხადებით, რომელიც მას ჯერ კიდევ ივნისში ჰქონდა დაწერილი, რატომ არ უშვებდნენ მიკურს. ანუ პრობლემა იყო. ასევე ჩვენ ვამბობთ, რომ პრობლემები იყო ზედამხედველობის სამსახურის უფროსთან დაკავშირებით და ეს პრობლემები არის ყველა სამსახურში. აქედან გამომდინარე, დღეს როდესაც 6 სტრუქტურული ერთეულის უფროსი არ არსებობს და ბატონი მერე არ იმჩნევს ამას, თვითონ არაფერი არ მომხდარა, აი სწორედ მოსახლეობის პრობლემებიდან მივდივართ იქამდე, რომ ეს გაპირობებული არის მთავრობის არაეფექტური მუშაობით. მე მიკვირს ბატონ დარმანიას, როგორ მოსწონს თავის მთავრობის მუშაობა მაშინ, როდესაც თვითონ მიდიან ეს თანამშრომლები და ტოვებენ პასუხისმგებელ თანამდებობებს, თუ სუსის, თუ ნარმანიას, თუ ვისი მოთხოვნით, თუ ამას არ აქვს მნიშვნელობა. მერიაში ჩამოშლილია მთავრობა და ასეთ შემთხვევაში ვფიქრობ, პასუხისმგებლიანი ხელმძღვანელი, როდესაც მას ეუბნებიან, რომ ეს ვითარება თვითონ ხედავს, ესეთი ვითარება, ჩვენ მოუწოდეთ უბრალოდ, რომ გადაგესმით, რომ მოსწონს დავით ნარმანიას. ერთადერთი მაინც მინდა ვთქვა, სასიკეთო რაც არის, დღეს შევიტყოთ, რომ მთავრობის ხდომაზე მიუღიათ ის გადაწყვეტილება, ასე ჩვენ დიდი ხანია ვითხოვთ. ჩვენი პროექტი იყო შეწყვეტილი კომუნალურ ვაუჩერთან დაკავშირებით და იყო ესე გაუქმებული, ეს აღუდგენიათ და 20-ლარიანი ვაუჩერი, ესე შევიტყოთ, რომ ექნება კლავ თბილისელებს, რის გამოც ჩვენ ძალიან დიდი კრიტიკა დავიმსახურეთ თავის დროზე. ეხლა აღმოჩნდა, რომ საჭირო ყოფილა, ჩვენ ამას მივესალმებით და ეს კარგი გადაწყვეტილებაა, მაგრამ რა საჭირო იყო ამისთვის, რომ ჩვენ ამდენი გვეჭუბა? ხომ შეიძლებოდა, რომ დროზე ჩვენ ძალიან სამუშაო ვითარებაში იგივეს თავაზობთ? გასაგებია, ქალბატონო სევდია მოსწონს თუ არა დავით ნარმანიას თავად მერს, მერიის მუშაობა? ამას ჩვენ რამდენიმე წუთში გადაცემის მეორე ნაწილში პირადად მას ვკითხავთ, როდესაც სტუდიაში გვეყოლება. სტუმრად კი ბატონო, ჯაბა, ოპოზიციის ამ მოთხოვნის შესახებ დღეს ვიცემერმა კომენტარი არ გააკეთა. მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში უკვე შენი პოზიცია. ზოგადად, მაყოფილი ხარ თუ არ ხარ მერის და მერის თანამშრომლების მუშაობაში? ძალიან მადლობა, მაგრამ მოწვევისთვის მივესალმები საზოგადოებას, სტუმრებს და აბსოლუტურად ყველა ადამიანს, რაც შეეხება ოპოზიციის მოთხოვნას და თქვენ დასმულს კითხვას, მაყოფილი ვარ თუ არა მერის მუშაობით, რა თქმა უნდა, მაყოფილი ვარ, იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგანი, მეც პირადად თავიდან ბოლომდე ვარ ამ პროცესში ჩართული, როგორც მაჟორიტარი დეპუტატი. ჩვენ დავნაგეთ პირველად სისტემა ქალაქის მასშტაბით, რომ 25-ვე დეპუტატი დღეს 25-ვე ბიურო მერის სამსახურებს დამატებული მუშაობს განუწყვეტურ რეჟიმში. კონკრეტულად დღეს მქონდა მე ქალაქების მიღების გოლშაბათს და ასევე აბსოლუტურად 25-ვე დეპუტატს, რაც არ არსებობდა, არც არ არსებობდა წინა ხელისუფლების დროს. რაც შეეხება ქალბატონის სევდიას ბრალდებებს, რომ თითქოს მერი უნდა გადადგეს, ნუ ეს არის რა თქმა უნდა სერიოზულ ას საერთოდ მოკლებული და ყოველნაირ სერიოზულობას მოკლებული, ვინაიდან ჩვენ ვიცით კანონმდებლობა აბსოლუტურად ყველამ, ეს არ არის ერთი და ორი ადამიანის გადასაწყვეტი, ჩვენ ყველანი აგვირჩია ხალხმა და ერთი კონკრეტული ფრაქციის გადასაწყვეტი. მე ვფიქრობ, ნამდვილად არ არის წავა თუ არა მერის სახლში. მით უფრო, როდესაც თბილისს პირველად ყავს მერი, პირველად ყავს მერი, რომელიც რეალურად გას ხალხის სამსახურში და არ არის ვიწრო პარტიული ინტერესების გატარებით დაკავებული. ამასთან დაკავშირებით თუ გნებობთ კონკრეტულ ფაქტებს მოგიყვანთ, არანაირი პრობლემა არ არის და ცოტა ქალბატონო სევდია, მე ვფიქრობ, წარსულშიც უნდა გაიხედოთ და უნდა გცხვენოდეთ იმ პრობლემას. რა განცხადებებსაც დღეს აკეთებ, თუ შეიძლება დავამთავრებ კულტურა დებატების და ცეთ ამ ყველაფერს პარტია. თუ არ მასდით, არანაირი პრობლემა არ არის. ლაპარაკი ვერ მაჯობებთ, ვერც სიმართლეში და ვერც ვერაფერში. მითუმეტეს იმ ყველაფერში, რაც გავაკეთეთ და ამის დემონსტრირებაში და რაც თქვენ გააკეთეთ იმის შეხსენებაში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენი მერია კონკრეტულად
თქვენ დროს გაგახსენებთ წარსულში დაგაბრუნებთ იყო დაკავებული ზონდერბრიგადების და უშიშროების მითითებით იმ ადამიანების დასაქმებით და ასე ვთქვათ დაწინაურებით თუ გასაზრდოებით ვინც რეალურად გვირთყამდა დუმინკებს 9 წლის განმავლობაში. გვარებსაც შეგახსენებთ, არანაირი პრობლემა არ არის. ეს არის ლაშა მანკაცარია, კოტე დირმელაშვილი, რომელიც საპატრულო პოლიციის დროს უმუშევარი დარჩა და საერთოდ მე არ მესმის მთელ ქართულ შოუ ბიზნეს რატო იღებდნენ ეს ადამიანები მე რეინან ხელფას. ყახუჩელაძის კარიძე რომ ხელფას იღებდა, ვანო ვერაბიშვილის სიდედრე რატო იღებდა. ამ ყველაფერს გახსენებთ რამდენი ხანია. პასუხი არ გავს, გასაგებია. კი ბატონო, აშავებდით ეხა მაინც თქოვთ, გვაცალეთ საქმის კეთება, ხელს ნუგიშლით. კავკასიონის ევდია თქვენ შეიძლება კავკასიონმა და დანგრეულ გზებთან დაკავშირებით, ორმოულებთან დაკავშირებით 2013-2014 წელი მინდა გაგახსენოთ, გარდამავალი პერიოდი. როდესაც თქვენ არჩევნებს აგებდით და დღემდე ვერ მოინარეთ ეს წარმოგული არჩევნები, თუ შეიძლება ვიტყვი რა, 2 წლის განმავლობაში თბილისში გზები არ კეთდებოდა, რომ შეგნებულად შემდეგ დაბრალებულიყო ქართული ოცნების ხელისუფლებას. მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო საზოგადოებას. ჩვენ დღეს ვიმკით თქვენს მიერ გაფუჭებულს, თქვენს მიერ დანგრეულ თბილისს, თქვენს მიერ შექმნილ კოლაფს. მე მინდა გაგახსენოთ სპორტის სასახლესთან საერთოდ ის ყველა სამშენებლო ნებართვა, რომელიც გაეცით. და ჩვენ ეხა ფული გადავიხადეთ ამ ყველაფერში და სხვათა შორის თქვენმა ფრაქციამაც რამდენიმე ადამიანმა მოიწონა ეს აზრი, ნაც მოძრაობამაც და სხვა ოპოზიციამაც, რომ შემუშავდეს პირველად ცხოვრებაში კანონი თბილისის შესახებ, თბილისის განვითარების გენ გეგმა. სადაც მოიქცევა ეს ყველაფერი აბსოლუტურად ყველა პრობლემა და ვერც ერთი არქიტექტორის სამსახურის უფროსი, ვერც ერთი სამსახურის უფროსი ვერ გადაწყვეტს კანონის გარეშე, კანონი იქნება უზენაესი, რომ აქა თუ იქ გაიცეს მახინჯი ნებართვა. მე მინდა გაგახსენოთ, უგულავას მიერ მოწონებული ლობის გაწეული პროექტი პირველი სკოლის უკან, საიდანაც თაცმინა საერთოდ არ ჩანს დამახინჯებული 22 სართულიანი შენობის აშენება. იქ ხარ შეიძლება დამაზე ხოთან ხდებით. ყიფშიძის ქუჩა, ატენის ქუჩა, სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორია, სხვადასხვა ქუჩები დღეს აქ რომ რამე საშინელება მოხდეს, ღმერთმა ყოველს დაუფაროს. სახანძრო მანქანა ვერ შედის ამ ადგილას და ვერ აკვეთავს იმ ასე ვთქვათ მოსალოდნელ უბედურებას, რაც შეიძლება მოხდეს. დამახინჯებული ერთსახელო კანონის შედეგები უნდა აიღოთ თქვენ ყველამ. არა მარტო თქვენ ქალბატონოსებზე, სხვა ყველა ბრალდებას რო თავი დავანებოთ. ეს არ არის მარტო ბრალდება ბრალდებისთვის. ქალბატონო, ეხავე დავამთავრე. ეს არ არის მარტო ბრალდება, ეს არის კონკრეტული დოკუმენტებით მე მოტანილი მაქვს, თუ გნებავთ ყველაფერთან დაკავშირებით, წარგიდგენთ რომ თქვენს მიერ არის ეს ყველაფერი გაფუჭებული. თქვენს მიერ არის 2 წლის განმავლობაში გზები არ გაკეთებული და სწორედ ამ გაფუჭებულ ასე ვთქვათ სამუშაოების აღდგენაში ვარ დღეს და ვიმკით ამ ყველაფერს. ქალბატონ სევდიას პასუხის გაცემის საშუალება, ქალბატონოსებზე. მართალია თქვენ არიცავთ დროის ბალანს, მაგრამ მე მაინც გაგცემთ პასუხს და ცენტ ანალოგიურად ინვენტორს რამდენიც ისაუბრეშება. საქმე ის არის, რომ ეს არის აბსოლუტური სიცრუე, რასაც ახლა პატოცემული ჯაბავს ძანა, იმიტომ გზებთან დაკავშირებით, რომ ჩვენ არ ვაკეთებდით, როგორ არ ვაკეთებდით, გაკეთებული იყო და იმიტომ მოვედით აქამდე, რაც შეეხება 2013 წლიდან, როდესაც მათ აიღეს საკრებულოში ქართული ოცნების უმრავლესობა შეხიაშვილის მეთაურობით და ეს მათი უმრავლესობა იყო, მათ შეიტანეს ბიუჯეტი არ დაამტკიცეს და შეიტანეს ისეთი ცვლილება, რომ ვერაფერი ვერ გაგვეკეთებინა ჩვენ უმრავლესობის თანხმობის გარეშე, მათ ამსთუ გზებზე, პროექტებზე, ინფრასტრუქტურაზე არ გვაძლევდნენ თანხმობას და თუ რამე არ კეთდებოდა, ეს იყო საბოტაჟი და იმიტომ არ კეთდებოდა, რომ ჩვენთვის დაებრალებინათ. საბოტაჟი იყო, როდესაც დღეს არავის არ ახსოვს და მთაწმინდაზე სატელევიზიო ანძა არის ჩამქრალი პრაქტიკულად და ჩვენ როდესაც იმის ნიმუშად გამოვხდეთ, რომ არ შეიძლებოდა მისი დატოვება, საჭიროებდა რეაბილიტაციას, პროკურატურაში აღვიძრეს საქმე. აი სწორედ როდესაც ეს ძალადობრივად უმრავლესობა იქნა მოპოვებული ადგილობრივ თვითმმართველობებში, მათ შორის თბილისში, იმ მომენტიდან რა თქმა უნდა ბევრი რამ ვერ გაკეთდა, რაც შეეხება არქიტექტურულ პროექტებს. ნაწილი ის, რაც თქვა, ის არქიტექტურული ქაოსი მოდი შევარდნაძის დროიდან, როდესაც საერთოდ არაფერი არ მტკიცდებოდა, არ კეთდებოდა. ნაწილი არის იმის გაგრძელება ლოგიკური, იმიტომ რომ იქ უკვე აზრი აღარ ქონდა რაიმეს გასწორებას და მინდა გითხრათ, რომ შენებლობების ის ბუმი, რომელიც იმ დროს იყო, თავის თავად იყო ალბათ ეს. დიახ, იმ ადამიანებმა მიიღეს თაბუკაშვილის გულისხმობთ. თაბუკაშვილზე როდესაც დაინგრა, სწორედ იმათ მიიღეს პირველი სკოლის უკან, ახლა ჯაბარ დაასახელა სახლი, სწორედ იმ სახლში მიიღეს ბინები, ყველა მიიღო ბევრად უკეთეს პირობებში და ამიტომ ისინი ძალიან კმაყოფილი არიან, მაგრამ ის რომ ის კორპუსი ცუდია თუ კარგია, იქ უკვე იყო შევარდნაძის დროს აშენებული ისეთი კორპუსები, რომელიც იქ არ უნდა ყოფილიყო და ეს თბილისის ომის შემდეგ იყო ეს ყველაფერი. ასე რომ ყველაფრის გადმობრალება ნამდვილად სასაცილო არის ნაციონალურ მოძრაობაზე, იმიტომ რომ უკვე ხალხი ხედავს და უკვე ჩვენ ამ გამოკითხვებში ვხედავთ, რომ თვით ისინი, ვინც მათ ეხმარებოდა, ჩვენ არ გვიჭერდა მხარს, ამბობენ რომ აშავებდა ნაციონალურ მოძრაობა, მაგრამ აკეთებდა კიდეც და
ესენი რომ არაფერს არ აკეთებენო, ამ ეს ხალხის აზრია, რომელიც ჟღერს. ეხლა მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ გავამართლო ის, რასაც ბატონ ჯაბა ბრძანებს, დუბინკას თუ ვინმე ურტყამდა, მე ამას ვერ მივესალმები. მიუხედავად იმისა, ბატონ ჯაბა იყო თუ სხვა იყო, როგორი ქცეოდა და რა არღვევდა თუ არა კანონს. დამოუკიდებლად ამისა, მე დუბინკის წინააღმდეგი რო ვარ, ეს იცის ყველამ. და ამის შესახებ, ვინ რა ზონდერი იყო, ნამდვილად ჩემთვის ცნობილი არ არის, მაგრამ მე კი ის ვიცი, რა პროექტები განხორციელდა და გაკეთდა ამ ქალაქში, ქალაქი ინფრასტრუქტურულად განვითარდა, ქალაქი იზიდავდა ინვესტიციებს. დღეს მითხარით, რომელიმე ერთი პროექტი დამისახელოს ჩემმა ოპონენტმა, რომელიც დიდი პროექტი, რომელიც ქალაქში შემოვიდა, განვითარდა და გაკეთდა. მადლობა თუ რამეს აგრძელებენ. მაგალითად, მადლობა რომ ჩაატარეს ოლიმპიური ფესტივალი. მადლობა რომ ვარი არ თქვეს და დაიდო სისტრას დასვლა და აღმოჩნდა რომ თუ მე ეს გზა, ეს დაკადა საჭირო ყოფილა და ორ მხრივად გაიხსნებოდა, რომ ამ დასკვნაზე დრო არ დაკარგულიყო. არ არის დღეს ორ მხრივად გახსნილი და რა თქმა უნდა ეს საცობებს ქმნის. აი, გეკითხებით, ავტობუსების მთელი პარკი არის საშინელ მდგომარეობაში. 100 ავტობუსი დღეში დგება, ვერ მუშაობს. რატომ? ჩვენ ვაპირებთ ავტობუსების შემოყვანას და 100 ავტობუსის შემოყვანის საშუალება არ მოგვცა ქართული ოცნების უმრავლესობამ ევროპიდან. მათ უნდა შემოყვანათ ჩინეთიდან Golden Dragon და ამისთვის იყო ეს მოძრაობები და ტელეკორპორაციული დაკავშირებით. აი, მოგახსენეთ, აუცილებლად მოგახსენეთ, ძალიან საინტერესო თემაა. და მაგრამ ტრანსპორტი აინტერესებს ხალხს პირველ რიგში, ეს მინდა ვთქვა. ტრანსპორტთან დაკავშირებით ამის მაგივრად მათ გადაწყვეტეს რომ აეშენებინათ და ინვესტორი შემოეყვანათ ვინმე საყვარელიძე და გვეთმობინათ ჩვენ ქონება რადიო ქარხნის ტერიტორია მისცეს მას თუ არ მისცეს ბოლოს არ ვიცი, ეს პროექტიც ჩაიშალა. ანუ დღეს მუნიციპალური ტრანსპორტის გარეშე არის ქალაქი. რაც შეიძლება მერიაში დასაქმებულებს, დღეს მერიაში მუშაობს მარტო მერიაში. შეპესეებს და სიპებს არ გულისხმობ 500 ადამიანთ მეტი. ეს ადამიანები იღებენ ხელფას, იღებენ პრემიებს, დანამატებს და არავითარი ეფექტი ამისგან არ არის. მიღებები უნდა ჩაეტარებინა თანამდებობის პირებს და იმ გულის წასვლების შემდეგ, რაც ჩვენ ვიხილეთ ნარმანიას კართაროც ამის მიღებაზე მიდიოდნენ, მიღება არ არის დამთავრდა და არც არავითარი შედეგი მიღებას არ ქონია და თვითონ საკრებულოში 53 შტატი დაუმატეს და 70 ხელშეკრულება, რომელიც საერთოდ საჭირო არ არის. დერეფაში ხალხი ერთმანეთს ეჯახება. სუბიექტები, რომლებიც მერიაში არ მუშაობენ, ოჯახის წევრები არიან ამ ქართული ოცნების ესე თანამდებობის პირების, ბიზაშვილ მამიდაშვილები და თვითონ ამბობს, მე მიკვირს ბატონ ნარმანიას, როგორ არავინ არ ეუბნება რჩევას არაძლევს, ჩვენო ეხლა გავწმინდეთო მერიაო ნაციონალური მოძრაობისგანო და ეხლა უნდა დავასახლოთ ჩვენი აქტივისტებიო. ეს ხომ კანონის დარღვევა, ეს ხომ პოლიტიკური დანაშაულია და ასე თავისპირით რატომ აღიარებს მიკვირს? იმიტომ რომ ეს არის დაუშვებელი და კანონთან შეუსაბამო. ანცა ჩამქრალია მუნიციპალური ტრანსპორტის გარეშე არის. ამეთეთ რა ეს ანცა თქო, გეხვეწებით რა. ქალბატონო სეოდია, ნამდვილად არ მინდო და ამ ასე ვთქვათ თემაზე დღეს წამოჭრილიყო ლაპარაკი, მაგრამ თქვენ დიდი მადლობა რომ საშუალებას მაძლევთ და მე მაინც მაქვს წამოღებული ეს კონკრეტული ციფრები. პრემიებთან დაკავშირებით თქვენი ბრალდება მე ვფიქრობ აბსურდულია, მე მინდა ისევ წარსულში დაგაბრუნოთ და გაგახსენოთ 2013-14 წლებში ხელფასთან დანამატთან და პრემიასთან ერთად. თქვენ პირადად შეიძლება დავამკვირდეთ, მე ხარ გაწყვეტილი 154000 ლარი გაქვთ ხალბატონო სევდია აღებული. მე რა მაქვს აღებული ერთია, მაგრამ რამდენი? ირაკლი აბესაძეს აქვს 152000. ვიცემერებს ვიცახი. ბერის მოადგილეებს 153000 ლარი აქვს ხიზანიშვილს შოთას აღებული. 151000 ლარი პაპუნა პეტრიაშვილს და 158000 ლარი დავით ნინიძეს აღებული. კი ბატონო, წლიურად? აქედან. ძალიან საინტერესოა. დან ხელფასი არის 30162 ლარი, დანარჩენი დანამატი და პრემია. ну ак ყველაფერზე ლაპარაკი და აი ახლა მინდა მაგას ეკითხრა. ეხა თუ შეიძლება დღეს დღეს ვაპარაკო. არა, ამ საკითხს ეს პირადად მე ხება და შეიძლება რომ თუ შეიძლება მოხდება პასუხის გაცემა საშუალება. ну ნერვიულობ. ყველაფერს არა, არა, პირადულზე ახლა გაფოქსა. მეორე ხალხატანა სევდი. დღევანდელი მონაცემებით. ხალბატონი ქსევდია უგრეხელიძე და ირაკლი აბესაძე. დღეს თვეში ხარჯავენ 500 ლიტრას საწვავს. არ ხარჯავთ, შეება. 500 საწვავს, თუ შეიძლება. არ ხარჯავთ, შეება. არა გაქვს ინფორმაცია. და გიორგი ალიბეგაშვილი საკრებულოს თავმჯდომარე და ფრაქციის ხელმძღვანელი ვიმა ბერაძე ხარჯავენ 276 ლიტრს საწვავს. არ გაქვს ჯაბა რიტყვები. აი დახარჯული ციფრებს ვიძახი. რიტყვები. დახარჯულია თქვენს მიერ 5540 და ლიმიტია 6000. ანუ რამდენია დარჩენილი? 460 ლიტრი, ხო? არა, ეს არის ყველები აბსოლუტურად. მე ყოველ თვეში ხარჯავ საკრებულოს თავმჯდომარეზე. ეს მეორე ოფიციალური მონაცემი ქალბატონო ბაკა თუ შეიძლება მე თუ ეს ცლობ შეგვიდეთ გაეცნოთ აქ არის მონაცემი. ლიტრას ხარჯი არის განსაზღვრული ლიმიტით.
ასე რომ ლიმიტით განსაზღვრულ ლიტრაჟში მე შემიძლია დავხარჯო მთლიანად. ეს არის მოცემულობა. რა შეიძლება იმაზე რასაც ისაუბრა იმასთან პრემიებთან და იმასთან მე არ მისაუბრია მაგაზე საგანგებო და რატომ არ მისაუბრია? იმიტომ რომ ჩვენ მიდგომა ყოველთვის იყო რომ პრემია უნდა არსებობდეს. თუმცა რამდენიმე წუთის წინ სწორედ პრემიებზე საუბრობ. არა, მე არ პრემია არ მხსენებია. მე საკრებულო შტატები მე შტატებზე ვისაუბრე. შტატების სხვა საკითხია. არა, შტატების სხვა საკითხია, პრემია სხვა საკითხია და ამაზე პრინციპულად მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ ჩვენი პოზიცია ყოველთვის იყო რომ ადეკვატური ხელფასი და პრემია უნდა არსებობდეს. მე საგანგებოდ არ მისაუბრია მაგაზე და რატომ? იმიტომ რომ თუ აკეთებს და საჯარო მოხელეს არ უნდა კონდეს კორუფციის, ასე ვთქვა, ცდუნება. ამიტომ დაიწყეთ ჩვენ ზრდა ხელფასების პრემიების დანამატების. და მე რა შეიძლება რა შეიძლება პასუხი გამეცნო, მაყურებელს დაიწყეთ პასუხი. თუ შეიძლება დამცადეთ, მე რა შეიძლება ეს მოკლედ ერთეულის უკრო. ჯაბა გაგვთიშავენ დრო როგორც გამოიწურება. აქედან გამომდინარე ჩვენ არასდროს მაგაზე არ ვამბობთ რომ არ უნდა იყოს პრემია. ეხლაც ვამბობ უნდა იყოს, მაგრამ არაფრის კეთებაში არ უნდა იყოს. ესენი არაფერს არ აკეთებენ, შედეგი არ არის, ინფრასტრუქტურა არ ვითარდება, ინვესტიციები არ არის, ვერ აგებენ ასფალტს, დააკლეს თანხები სოციალურ ბინადმსაკუთრეთა ამხელებობას და მხოლოდ პრემიებზე და ადმინისტრაციულ ხარჯებზე აქვთ ჩვენზე ორჯერ მეტი დანახარჯი. ეს არის უბედურება, თორე მე რას ვიღებდი? თქვენზე ორჯერ მეტი დანახარჯი აქვთ პრემიებზე. მე გეუბნებით, პირადზე კი არ გელაპარაკე. არა, არც მე არ გესაუბრები. აბარაზე. პრემიებზე პრემიებში და დანამატებში და მე არ მაქვს მხედველობაში ამ შემთხვევაში ეს პრემიები უნდა კონდეს ჩვეულებრივ თანამშრომელს. ის მოქალაქეს ხვდება, ის საქმეს აკეთებს. ჩვენ არ ვართ პრემიებში და დანამატებში წინააღმდეგები, ჩვენ ვართ წინააღმდეგი არაფრის კეთებაში ამის მიღების. ჩვენ ვართ წინააღმდეგი რომ სიპებს მაგალითად მარგიშვილს, რომელსაც ჯერ არაფერი გაუკეთებია, ზის იქ 7 თვეა და ვიცემერი იყო გადავიდა, რატომ უნდა კონდეს იმდენივე დანამატი რამე პრემიები? არ მოყოლაფის გათვალისწინები ჯამა, რასაც გაგუტონისევდია. ეს არაფერს არ ვაში ხარჯავთ საკრებულოს თავმჯდომარეზე და ფრაქციის ხელმძღვანელზე, რომელიც არის მაჟორიტარი დეპუტატი. ვალდებულია შეხვდეს, თუ შეიძლება დავამატოთ. ანუ თქვენ ბრალდებებს გვიყენებთ 1000 ლიტრით მეტი ბენზინის ხარჯზე, მე არ ვლაპარაკობ, შეიძლება დავხარჯო ნორმა ჩემი და თუ ალიბეგაშულს უკაცრავად ძინავს სადღაც მე ეს ჩემს ხარჯზეა ჯაბა და დავასრულე შეიძლება დრო არ არის ეს ჩვენ წარმოადგენთ ალიბეგაშული არის იმედი და თქვენგან განსხვავებით ძალიან ხარჯს არ ხიძლათ ამას მე პირადად დავიტანანიას კითხავ და წარმოადგენთ სურათი ეს ეს ალიბეგაშული არ არის დანამატება ამობჭერო და მე დავდივარ ხდები კონკრეტული პასუხი გაგცეთ წინა წელს 823000 ლარი დავაბრუნეთ ბიუჯეტში უკან საკრებულომ და დავზოგეთ ეს თანხა. აქედან 200000 ლარი. მაგრამ ჩვენ თავის დროზე პრემიებზე და დანამატების მოკლების ხარჯი. მათ შორის ჩვენ თქვით ვარ პრემიებზე. მაგრამ თქვენ არ გითქვამთ ვარი. 200000. ჩვენ ხელი მოვაწერეთ მაგას. ვარ დაზარალებულთა ფონდში თბილისის საკრებულო. ჩვენ დიახ, რა თქმა უნდა, ხარდაჭერისი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვთქვით, ჩვენი საკრებულოს პირველი დღისვე ინიციატივა იყო ქალბატონის შემდეგ. ჩვენი ინიციატივა არ იყო, იყო რესპუბლიკური საკრებულოს წევრები, რა შეიძლება? ხარდაჭერის ინიციატივა არ იყო, პრემია აგზავნული საკრებულოში. პრემია აგზავნული ვერ იქნება და არ უნდა იყოს. ეს არის მედი, გაქვთ თუ არა? ეს არის პოპულიზმი. მოსახლეობა და ჩვენს ბენზინს როგორც მინდა ესე დავხარჯო, ჩვენ ნორმაში. ეს არ არის თქვენი საკრებულო. ძალიან მოკლედ, გაქვთ როგორც ჩემი ხელფასი უნდა დავხარჯო. ქალბატონის შემდეგ რა, დიახ. ძალიან დიდი ბოდიში. თუმცა არ ხარჯავ ნორმას. დრო ამოიწურა. გაქვთ რა ხარდაჭერის იმედი, მოსახლეობის ხარდაჭერის იმედი, რა თქმა უნდა. რასთან დაკავშირებით? თქვენს მოთხოვნასთან დაკავშირებით, რომელიც ნარმანიას მიერ თანამდებობის დატოვებას. პოლიტიკური მესიჯი. აქედან გამომდინარე პოლიტიკური მესიჯი იმისთვის არის, რომ ამაზე ხალხი დაფიქრდეს, რა თქმა უნდა, არავინ არაპირებს შეჭრას და ასე ვთქვათ, გამოგდებას კაბინეტიდან ბატონ ნარმანიასას და ყველა მისის ბატონ დავითის მიმართ პირადად არაფერი არ გამაჩნია. მე შემიძლია ვთქვა, რომ თანაგრძნობის გზნობაც კი მაქვს მის მიმართ, იმიტომ რომ ის არ არის თავის ადგილზე, ვერ წვდება ის ამ ტვირთს, რომელიც მას აკიდეს და აქედან გამომდინარე პირავნელი მის მიმართ არაფერი არ გამაჩნია, მაგრამ ჩამოშლილია. ჩამოშლილია თავს უკვე, მე მგონი დრო აღარ გვაქვს, რაც შეეხება ხალხის ხარდაჭერის იმედი, თუ გვაქვს თუ არა, ეს რა თქმა უნდა ფაქტი სახეზე და გვაქვს რა თქმა უნდა, ამას ყოველდღურ აქვს დო მოსახლეობაში, რაც შეეხება ქალბატონის ევდიას ბრალდებას, მე ვფიქრობ ჩვენი ბრალია, ჩვენი ხელისუფლების, როგორც ამ ხელისუფლების წარმომადგენელი, ისე გელაპარაკებით ქალბატონის ევდია, რომ ამტონალობით თქვენ დღეს გელაპარაკებით და კიდე ამ დროს ბედავთ ნაცმოძრაობის სახელით. ძალიან დიდი მადლობა, ჩემი კაცო. მე მინდა გაგახსენოთ, თუ შეიძლება ერთი სიტყვით. მე მინდა გაგახსენოთ, ეს
სერვისის საქმე ხალხატონო სეუდია საიდანაც პირადი თქვენი ვიწრო პარტიული ინტერესებით ფინანსდებოდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხალხის სადამსჯელო რაზმები. ეს იყავით თქვენ სადამსჯელო რაზმები თქვენი საქმე. რეკლამასთან ძალიან დიდი ბოდიში. კრიმინალები იყავით ძალიან დიდი ბოდიში. კონკრეტულად თქვენ არ ხოთ იმ ჯგუფს იმ გუნდს წარმოადგენთ? იმ გუნდს წარმოადგენთ ხალხატონო სეუდია? რეკლამისტობა ხალხატონი სევდია უბრეხელიძე უკაცრავად დრო ამოიწურა ჯავაჯიშკარიანი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები რამდენიმე წუთში დავით ნარმანია სტუდიაში.